სექტემბრის ხელმძღვანელობის მხრიდან ტელეკომპანიის დახურვის არგუმენტად დასახელდა შეუთანხმებელი პროტესტი და გაუგებარი ღია დემარში. ანუ კითხვები, რომელიც ტელეკომპანია პიკის ჟურნალისტებმა დასვეს პირდაპირ ეთერში, აქციის დუმბას პროტესტის ნიშნად, რომელიც განხორციელდა ჩვენს ეთერში 2012 წლის 15 ოქტომბერს, ჩვენთვის ცნობილია, რომ ტელეკომპანია პიკის ფინანსდება საქართველოს სახელმწიფო ბიუჯეტიდან. ჩვენთვის ასევე ცნობილია, რომ წლის ბოლომდე პიკის ფუნქციონერებისთვის საქართველოს საზოგადოებრივ მაუწყებელს გამოყოფილი ჰქონდა სახსრები. ჩვენ მოგმართავთ თხოვნით, ჩაატაროთ აუდიტი. საზოგადოებას აქვს უფლება იცოდეს, სად არის მიმართული გადასახადის გადავრცელების ფული. ჩვენ ასევე მივმართავთ საქართველოს საკანონმდებლო ორგანოს თხოვნით, მხარი დაუჭიროს დემოკრატიის ფუნდამენტურ პრინციპებს, სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლებას. ჩვენ ჟურნალისტები ვართ. ჩვენ საკუთარ მოვალეობას ვთვლით, დავსვათ კითხვები, მათ შორის უხერხული. თუ ჟურნალისტთა კითხვები ტელეკომპანიის დახურვის მიზეზი ხდება, ამ შემთხვევაში უფლებას ვიტოვებს ეს ცენზურას შევაფასოთ. მე დავამატებდიროთ ზეწოლას ასევე ჩვენი პროტესტის მიმართ. ეს არის ის მიმართვა, რომელსაც ჩვენ გადავცემთ დღეს პარლამენტის თავმჯდომარეს, ასევე დეპუტატებს და ჩვენ გვაქვს იმედი, რომ იქნება შესაბამისი გამოხმაურება და ჩვენ ამას ვველით. Мадлоба. Большое спасибо наши коллеги, большое спасибо всем. Это специальный выпуск новостей на канале. Уже вернуться в эфир на спутник Хотбер 13 градусов. Браво, задавать вопросы, в том числе сложные. ანუ უფლებები დასაცავია. მე ვფიქრობ, რომ სამართლიანია მოთხოვნა, როცა ცითხოთ, რომ აუდიტი ჩატარდეს და ყველა საეჭვო კითხვაზე პასუხი გაეცეს. ასევე სამართლიანად მიაჩნია მოთხოვნა, როდესაც ამბობთ, რომ უნდა შეწყდეს ყოველგვარი ჩარევა და კორექტირება, როგორ უნდა დაისვას კითხვა და დაისვას თუ არა კითხვები და საერთოდ მე ვფიქრობ, რომ ჟურნალისტურ საქმიანობაში ჩარევა უხეშად არის კანონის დარღვევა. ასე რომ მიმეჩერო თქვენი უფლებების დაცვა. რუსულანოვანი არქი არის თუ არა საჭირო, როგორც ვფიქრობ საქართველოს. რა თქმა უნდა საჭირო.